ბატონ დავით. ვენვე დაადასტურეთ, რომ მაგი არის ხელთ. და გადმოვალთ თქვენთანაც. ამაზე მე ცოტა ხმაზე ვერ ვარ თქვა კარგად და. ამიტომ მოусმინოთ ბატონ დავით. ორი მომენტი მინდა, ჯერ პატარა განმარტებასავე და შეიძლება ინცესტის დაკანონებას მე მომპატია და თავისთავად ტერმინი არის ძალიან აბსურდული. იმიტომ რომ საქართველოს ეს ქვეყანაზეც დაკანონებულია დიდი ხანია, ანუ რა, ეს არ არის აკრძალული. არ არის კრიმინალიზებული, ამის გამო არის ჯერ. ეს იმას კი ანიშნავს, რომ კარგია და მოუწოდებს ვინმე ან ევროპაში. ეს სისულელეო, რომ ამაზე ლაპარაკი ინცესტის დაკანონების თემის შემოტანას საერთოდ, საერთაშორისო პოლიტიკურ რაღაცა პოლიტიკურ ურთიერთობებში. ეგეთი რამე არ არსებობს. ზოგ ქვეყანაში კრიმინალიზებულია ზოგში, ეს ერთი. მეორე მომენტი მინდა ხომ მაინც აკიყო ლაპარაკი, რომ აი საპარლამენტო უმცირესობა და ძალიან კარგი, რომ შეიტანეს ის ინიციატივა, რომელიც ითვალისწინებდა კიბერნეტიკ რომელიც ითვალისწინებდა ევროატლანტიკურ სივრცეში საქართველოს ინტეგრაციის ჩაწერას კონსტიტუციის პრეამბულაში, მე მინდა გითხრათ მაინც უბრალოდ ახლა ისტორიული ფაქტია, რომ ეს იყო ჩვენი რესპუბლიკური პარტიის წინასაარჩევნო პროგრამაში, ეს იყო ჩვენი ინიციატივა თავის დროზე, ჯერ კიდევ წინა პარლამენტში, რომელიც ასევე არ იქნა მაშინ გაზიარებული და ჩვენ დღესაც მიგვაჩნია, რომ ეს კარგი ინიციატივა ჩვენ წინასაარჩევნო პროგრამაში ჰქონდა, აქ პრეზენტაციაზეც ჰქონდა ამაზე ლაპარაკი, როდესაც თქვენთან იყო პრეზენტაცია და ეს უბრალოდ რომ ასე ვთქვა ისტორიული ფაქტი რომ დავასუსტოთ. ბატონ დავით, დავთვალოთ კარგი ინიციატივა. რა შეიძლება დანარჩეს? დღევანდელი პოლიტიკა თქვენ 80-იანი წლების ბოლოს საბჭოთა ნომენკლატურის მიდგომებს შეადარეთ და თქვით რომ როგორც მაშინ დღესაც პოლიტიკოსები ცდილობენ ასე ვთქვა სიბრძნე გამოიჩინონ, არ გააღიზიანონ რუსეთი და ამით არის გამピროვებული სწორედ ის ნაბიჯები, რომლებსაც ისინი დგამენ ამ ქვეყნის მიმართულებით. ჯემ ნიუსის ინტერვიუში ხმე ეს თქვენ ამის შესახებ ძალიან ვრცლად ისაუბრეთ. საიდან, რატომ და ვისგან მოდის ეს სიბრძნე ბრჭყალებში ისე? აი, მოგახსენეთ მაგის თაობაზე. ახლა მოკლედ რო გითხრათ, საერთოდ ყოველთვის საქართველოში, როდესაც იყო ლაპარაკი რუსეთთან ურთიერთობის, ასე ვთქვათ, აი დარეგულირებაზე და რეალურად ეს პოლიტიკები იყო აღკმული რაღაცა რუსეთის ინტერესების გათვალისწინებად, იმაზე უფრო მეტად ვიდრე საქართველოს ინტერესებს შედიოდა, ყოველთვის იყო ასეთი ლაპარაკი, რომ იცით, ახლა რუსეთი ამხელა ის ძალიან ძლიერია და მოდით რაღაცა დაუყვავოთ, რაღაცა შევთავაზოთ, იქნებ რაღაცა წამოვიდნენ კომპრომისი. ასეთი ლაპარაკი იყო 80-იანი წლებიდან. პრაქტიკამ და დასტურა მაშინც პირველ გულწრფელად ჯეროდა ეს ქვეყნისთვის კაცსაკეთებდა და ასე ჯობდა, მაგრამ პრაქტიკამ დაადასტურა, რომ არ გამოდის აქედან არაფერი. რამდენი მეც უთმობ რუსეთს, იმდენი მეც ითხოვს. ყოველი დაკმაყოფილებული მოთხოვნილება წარმოშობს ახალ მოთხოვნილებას, შედეგი გვაქვს ყოველთვის უარყოფითი. დღეს უკვე 20 იგორგი ორგანიზაცია იყო მინისტრი და რა ვიცი ხა შოთა კვირაია ყავდა კიდე მინისტრი და საერთოდ რუსი გენერალი ყავდა. ახაც არ გამოდის. საერთოდ რატომ დაუბრუნდეთ ამ 80-იანი წლების ნომენკლატურას? შეიძლება 4 უკაცრა 80-იან წლებში კიდე მესმისო შეიძლება ასე ილუზიები ყოფილიყო. დღეს სწორედ იმ ნარატივის შემოტანა ისე, რომ ჩვენ რუსეთი არ უნდა გავაკეთოთ და აცნაერად უნდა ვეცადოთ, რომ ყველაფერი ისე გავაკეთოთ, რომ აი რუსეთი არ დარჩეს გაბრაზებული და რომ გაბრაზდება მე რაღაცა ცუც მოგვიწევს და იქნებ ამით. არა, მე რა ძალა და შეჩენილი გვაქვს ეს გაზიანება. თვითმიზრულად გაზიანებაზე არ არის დაბრუნება ის თუ ჩვენ. როდესაც შენი სახელმწიფო ინტერესების დაცვაზე ღიზიანდება მოწინააღმდეგე, მაშინ უნდა გააღიზიანო კიდეც. არ შეიძლება იყოს საგარეო პოლიტიკაში და საერთოდ პოლიტიკაში ორიენტირი ის, ვინმე გაბრაზდება თუ არა. თავი უნდა იყოს შენი სახელმწიფო ინტერესების დაცვა. ბატონ დავით, ეს მართველი გუნდი, დღევანდელი მართველი გუნდი, თქვენი გუნდი იყოს დასავლეთისაც, ბატონ. თქვენი გუნდი იყო ცოტა ხნის წინ, საიდან მოდის კიდევ ერთხელ გეკითხები? ასეთი 80-იანი წლების 80-იანი წლებია საერთოდ ყოველთვის ასე მოდის, იქ იყო ზოგი უშენ შეიძლება პირდაპირ ინტერესი ყოდა ზოგს კუცმელად მიაშდა, რომ რუსეთთან დათმობით რაღაცას მივახცოთ. მე ეს გასაგებია, ეს ნარატივი გასაგებია. ეს არის არაფრის მომდანი, ეს არის ზიანის მომდანი, ეს არის დამაზარალებელი ქართული სახელმწიფოსთვის დათმობების პოლიტიკა რუსეთთან. იგივე ეს გასპრომის შემთხვევა იქნება და დღეს უამრავი ფაქტი დაგროვდა ისეთი, რომელიც ამაზე მიუთითებს, რომ არ ცდილობს ხელისუფლება მიიღოს ისეთი გადაწყვეტილება, ყოველ შემთხვევაში ცდილობს ისეთი გადაწყვეტილება მიიღოს ყოველთვის, რომ აიცილოს თავიდან მათი აზრით, რაც შეიძლება რუსეთის გაღიზიანებას იწვევდეს. ეს პრობლემა. მეორე პრობლემა არის აი რაც დღეს ხდება სადღაც გარკვეულწილად, იმიტომ რომ ძალიან ცუდი იქნება და სერიოზული პრობლემა აქვს ქვეყნისთვის და აქ კალბატონმა აი ამ თქვა და ვეთახმები რაოდენ გასაკვირიცა რომ დაიყოს შეიძლება ვეთახმები თქვენ ჩვენ ერთმანეთს მე შეფასებაში, მაგრამ აქ არსებითი მნიშვნელობა ჩემს აზრით არ აქვს იმას, ეს შეგნებულია თუ შეცდომით არის. არსებითი მნიშვნელობა აქვს შედეგს. შედეგი ქვეყნისთვის არის ცუდი და ამ შედეგის ლიკვიდაცია რომ მოხდეს, რომ ეს შედეგი არ დადგეს
და არ დაზარალდეს ჩვენი ქვეყანა, აქ ძალიან მნიშვნელოვანია მთელი პროდასავლური პოლიტიკური სპექტრი, მთელი სამოქალაქო საზოგადოება. ყველა ადამიანი ვისთვისაც საქართველოს ევროინტეგრაცია და ევროპული მომავალი არის და დასავლური ასე ვთქვათ ორიენტაცია არის მნიშვნელოვანი, მეტ ნაკლებად მოქმედებდეს ამ მიმართულებით მაინც რაღაც უნისონში. ეს არ მნიშვნელოვანია, თუ ჩვენ ამას გადავიტანთ რაღაც ნაცების, კოცების და ასე ვთქვათ ამ დაპირისპირებაში, თუ იმაზე ვილაპარაკებთ, ეს 2012 წელს დაიწყო, ხოლო და მაშინ დაიქცა ეს ქვეყანა და მანამდე ყველაფერი კარგად იყო. აქ ჩვენ გადავალთ სულ სხვა ტიპის კამათში, რომელიც არ იქნება ამ ფიზიკის ასარგებლად. ჩემს მე ასე მგონი.